მოგესალმებით, მე ვარ ნინო აფსანძე, კომპანია Fresco ჯგუფის გენერალური დირექტორი. სანამ იმ მიზეზზე გადავიდოდი, თუ რატომ ჩავთვალეთ საჭიროდ საზოგადოდ გამოგვეტანა ჩვენი თემა სასამართლოსთან ურთიერთობის ჟურნალ არიასთან მიმართებაში, გეტყვით ორი სიტყვით კომპანიის შესახებ. Fresco 2012 წლიდან შემოვიდა საქართველოს ბაზარზე და დღეს აქვს საკმაოდ დიდი სამი მსხვილი სუპერმარკეტი სამ სხვადასხვა რაიონში. ეს არის მარკეთილი, მუხიანი და ურთაჭალაში გაიხსნა მესამე სუპერმარკეტი იანვარში. წლის ბოლომდე კიდე უკვე საბურთალოზე, ჩუღურეთში და გურამიშვილის გამზირზე ხსნით სამ კიდე უფრო დიდ სუპერმარკეტებს და თუ დღეს 350 ადამიანი მუშაობს ჩვენთან კომპანიაში და 20,000 მომხმარებელს ემსახურებით ყოველდღიურად, ეს რიცხვი გაორმაგდება უკვე წლის ბოლოსთვის. და მაშინ, როდესაც ჩვენი კომპანია არის საკმაოდ მაღალი სტანდარტების და ამას შეუარაღებელი თვალით შენიშნავს ნებისმიერი მომხმარებელი, რომელიც ჩვენთან შემოვა და პირველი 24 საათიანი სუპერმარკეტებია ჩვენი, შესაბამისად 24 საათის განმავლობაში ვართ მომხმარებლის დაკვირვების ქვეშ და 2013 წლის სექტემბერში დაფიქსირდა ფაქტი, როდესაც ჩვენთან მოვიდა მომხმარებელი, ეგრეთ წოდებული ჟურნალის ალიას ჟურნალისტი აღმოჩნდა თან, რომელმაც გამოაცხადა პრეტენზია იმას დაკავშირებით, რომ ჩვენთან კომპანიაში შეიძინა, ესე ვთქვათ, საკვებად უარგისი პროდუქტი. თუმცა ხა ჩვენ როგორც ხდება ხოლმე ნებისმიერ სიტუაციაში და არა მარტო მომხმარებლის პრეტენზიის დროს, როდესაც 30,000-ზე მეტ დასახელების პროდუქციას ყიდი და ეს პროდუქცია ძირთად არ არის ჩვენს მიერ ნაწარმოები, არამედ მოდის დისტრიბუტორი კომპანიების მიერ, ჩვენი ინიციატივით მუდმივად ვახდენთ შერჩევითად პროდუქტის შემოწმებას და ჩვენ იგივე მეთოდით მათაც მიმართეს სურსათის უნებლობის სამსახურს და სურსათის უნებლობის სამსახურმა მოწმეების თანდასწრებით იმავე პარტიიდან, რომელშიც იყო ის პროდუქტი, ამოიღო და გააგზავნა შესამოწმებლად. შემოწმებას პროდუქტის ხარისხის და მდგომარეობის რასაკვირველია ჭირდება დრო, მინიმუმ ერთი კვირა, მაგრამ როდესაც მიზანმიმართულად ხდება კომპანიის წინააღმდეგ იმიჯის შელახვის მცდელობა, რასაკვირველია ალიას მხარე ნამდვილად არ დაუცადა სურსათის უნებლობის პასუხს და 11 სექტემბერს, მაშინ როდესაც პასუხი მივიღეთ ჩვენ 24 სექტემბერს, რომ არანაირი პრობლემა ჩვენთან შეძენი პროდუქტს არ გააჩნდა, 11 სექტემბერს დაიბეჭდა სტატია, რომელიც უბრალოდ ფიქრობ ცილდება ჟურნალისტიკურ ეთიკას. ჩვენ ვთვლით, რომ თავისუფალი მედია და აზრის გამოხატვის თავისუფლება დემოკრატიის ერთ-ერთი ქვაკუთხედია, მაგრამ ჩვენ რასაკვირველია, ესე ვთქვათ, ჩვეულებრივ გარჩევებში ეს თემა არ გადაგვიტანია მიმართეთ სასამართლოს. 6 თვის განმავლობაში ჩვენ ამასთან დაკავშირებით არაფერი არ გვითხავს და როდესაც მარტის თვეში მოვიგეთ სასამართლო, იმიტომ რომ ყველანაირი პირობა ამისი გარანტია იყო და ვითხოვდით პირველ რიგში ალიას მხრიდან ბოდიშის მოხდის იმავე მოცულობის წერილის დაწერას, სტატიის გამოქვეყნება ჟურნალში და მეორე ეტაპი იყო თანხის მოთხოვნა. თუმცა ხა თანხა ეს სიმბოლურად მიუთითეთ თანხიდებ, ჩვენ ალიას ხარზე გამდიდრებას ნამდვილად არ ვაპირებდით. და არც მაშინ, როდესაც ჩვენ ესე ვთქვათ, მოვიგეთ სასამართლო, ამითი კამპანია არ ვიწარმოებია და არც პრეს კონფერენცია შეგვიკრიბავს და არც რეკლამის მცდელობა ქონია ჩვენი კომპანიის, იმიტომ ჩვენი რეკლამა ჩვენი მომხმარებელია და ამ პერიოდში არათუ შეგვიმცირდა მომხმარებელი, არამედ მნიშვნელოვნად გაგვეზარდა. 25 აპრილს შემთხვევით შევამჩნიეთ სტატია, იგივე სტატია დაბეჭდილი ალიას ჟურნალში, ზუსტად იმავე სტატია დაკოპირებული, ოღონდ ამ სტატიას უკვე დაემატა მეორე სტატია, რომლითაც მათ ეჭვი შეაქვთ სასამართლოს კედილსინდისია და სამართლებრივ გადაწყვეტილებაში და კიდე ჩემი აზრია პირადად, რასაკვირველია ამას ჩემ აზრს ვამბობ ხოლდაფოლდ, ეს არის უბრალოდ უკვე სასამართლოზე ზეწოლის განსხორციელების მათეული გზა.
Akena gamovdine, radganats, mat, amgzas mimartes, ჩვენ ამბობთ აღარ ვაპირებთ რომ ეს თემა გქონდეს კულუარებში და სურვილი გქონდეს რომ ნებისმიერი დეტალი იყოს საჯარო და თუ ეს პროცესი ისევ გაგრძელდება ჩვენ ამ პროცესში მივყვებით და ეხა ნამდვილად აუცილებლად დაუპირებოთ მოვითხოვთ ალიასგან უკვე თანხის ნაწილში დაჯარიმებას იმიტომ რომ სერიოზულად ისინი მიზანმიმართულად ცდილობენ ჩვენი იმიჯის შელახვას თუმცა ისიც მინდა აღნიშნო რომ ჩვენს მიერ მოთხოვნილ თანხით ჩვენ გამდიდრებას არ ვაპირებთ, სადაც ჩვენთვის ქველმოქმედებარი ქველმოქმედებისთვის და ნამდვილად აცხადებთ, რომ ამით ჩვენ არასოდეს პიარს არ ვიკეთებთ და იმ კონტექსტთან, რომელსაც ჩვენ თანამშრომლობთ და ვეხმარებით, ისევ იმ კონტექსში წავა ის თანხა, რომელსაც ჩვენ ალიასგან მივიღეთ, დარწმუნებული ვარ. Убралот ჩვენ გვინდოდა რომ ეს თემა გო საჯარო გაგვეხადა ამ ტრიბუნიდან მინდა რომ ყველას მოუწოდო რომ ჩვენ გავაკეთებთ ჩვენ საქმეს ჟურნალისტ მოუწოდებთ ჟურნალისტებს ალიას მოუწოდებთ რომ ეთიკის ნორმების ფარგლებში და თავისი პროფესიის ფარგლებში იმოქმედონ და თავისი საქმე აკეთონ პოლიტიკოსებს პოლიტიკის კეთებას და ყველამ თავისი საქმე აკეთოს უბრალოდ ჩვენ მიუხედავთ ამ კამპანიისა ჩვენ ვაპირებთ რომ შეიძლება თამამ განაცხადათ მოგეჩვენოთ მაგრამ მე თამამად შემიძლია ვთქვა რომ 2 წლის განმავლობაში ესე ტრაფად განვითარებული ბიზნეს მე საქართველოსში ცოტას ვიცნობ და შეიძლება ეხა სხვანაირად ჩანს მაგრამ მომავალ წელს ამ დროს როცა შევიკრიბებით ნამდვილად ბევრად უფრო დიდი იქნება ფრესკო და ჩვენ გვაქვს სერიოზული პრეტენზია ვიყოთ ნომერ პირველი კომპანია რიტეილ ბიზნეს. ჩვენ სასამართლოში, როდესაც მიმართლეთ სასამართლოს, ჩვენ ვითხოვდით პირველ რიგში მათ მიერ ბოდიშის მოხდის წერილის და იმ სტატიის გამოქვეყნებას იმ თემით, რომ მათი სექტემბრის 11 რიგში გამოქვეყნებული სტატია იყო არასწორ ინფორმაციაზე დაფუძნებული. ეს იყო ჩვენი ნომერ პირველი მოთხოვნა. მეორე მოთხოვნა იყო ჩვენ ვითხოვდით მილიონ ლარს. მათგან საჯარიმო სანქციად. თუმცა ჩვენ როდესაც სასამართლოში მქონდა პროცესი, ჩვენ დავთანხმდით იმაზე, რომ მხოლოდ წერილის გამოქვეყნებით შემოვიფარგლეთ. მაგრამ როდესაც ალია სასამართლოს გადაწყვეტილების შემდეგ აქვეყნებს იმავე წერილს, იმავე ფორმატით და კიდე უფრო ამატებს, ესე ვთქვათ, ჩვენ საწინააღმდეგო ქმედებებს, ჩვენ უკვე თანხის ნაწილს ნამდვილად მოვითხოვთ, იმ მილიონ ლარს აუცილებლად მოვითხოვთ და აუცილებლად მივიღებთ სასამართლოსგან იმ გადაწყვეტილებას, რომ ამ თანხას მივიღებთ და მოვახმართ იქ, სადაც საჭირო იქნება.